რამდენი წლის ხარ მითხარი? 16 მითხარ. დაიფიცე. ბიჭვეთ პროსტა აი მანქანაზე, აი დაჭიქი ნორმალურად მანქანაზე. აი მანქანას როგორ მართო მითხარი? ნუ გამაგიჟე ხო ბოსო. აი აჰა აი დავკეტე. აჰა. შეიძლება შეიძლება ბავშვი ხარ, აჰა. აი ვი გამოგატანა მანქანა? დამალბარაგე ბაზ მაგაც. დამალბარაგე. ალო. შორა ვიღაცა კაცმა ის ბავშვები არყა გავაჩერა და მეუნება ისაო რატომ ხარდები და ელაპარაკი. ალო. შენ გამოატანე ძმა მანქანა? ბიჭო გავგიჟდი მეკვი ბავშვია ჩემი დედაო მე ხوار მოპარა ვისმის მანქანა მეთქი და ჩემი დედა შეორად გამიგე ძმაო რა გაუშვა იმძრაოს ბიჭო პატრულმა არ დაითრიო სწორ ეგრევე ხო იცი გარუს გატისკავს და кай давай брат давай ვიდო ბიჭო ნელა იარე იცოდებო შეიძლება რანდა ამჩენი დედა შენ და თავა